ერთდღიანი თემატური თამაში კინოს სამყაროზე. გურჯაანის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში კინომოყვარულთათვის ტურნირი გაიმართა, მასში მონაწილეობის მიღება ნებისმიერი ასაკის მსურველს შეეძლო. თითოეული გუნდი 6 მოთამაშისგან შედგებოდა. კინომარათონზე სამი სხვადასხვა გუნდური თამაში გაიმართა. დასრულდა ჩვენს კლუბში წლევანდელი სეზონი, დღევანდელი ერთდღიანი თემატური თამაშით, რომელიც მთლიანად კინოს მიეძღვნა. ამ თამაშში მონაწილეობა მიიღეს შერეული ასაკის მქონე მოთამაშეებმა, ანუ როგორც სკოლის მოსწავლეებმა, ასევე მოყვარულებმა, უფროსი ასაკის ვეტერანებმა და ასე შემდეგ. თემატური თამაშები გვაქვს ხოლმე ერთდღიანი სპორტზე ან კინოზე, ანდაც მუსიკაზე და შედარებით ყოველთვის ცოტა რთულია ხოლმე განსხვავებით სასკოლო სერიებისგან და დღეს მონაწილეობდა 9 გუნდი, გურჯაანის დამოუკიდებელი 9 გუნდი და საინტერესო საჩუქრებიც ჰქონდა კინოთემასთან დაკავშირებით, ეს იყო სიმბოლური ჯილდო, ფასიანი საჩუქრები, კინოს თემატიკის სამაგიდო თამაშები, კინოპოსტერები, სიგელები და ასე შემდეგ.